მატჩის მესამე მეოთხედი დაიწყება. შეგახსენებთ, რომ შეხვედრას წარმოგიდგენთ ტელეკომპანია აფხაზეთის ხმა, ხოლო კომენტარს თქვენთვის ასე ვთქვათ უკეთებთ გიორგი პავლიაშვილი და გიორგი ჭანიშვილი დღევანდელ შეხვედრას. მაშინზე დაიწყო მეორე ტაიმი, დაიწყეს იგი თესევს ალბურთელებმა. ასე ბერუაშვილი ფლობს ბურთს, რომელსაც ტუჯანი ტალბა ეთამაშება, ძალიან რთული პოზიციიდან ესროლა ბერუაშვილმა, ვერ ჩააგდო, თუმცა მეორეც და თესევს შესანიშნავად ითამაშა კიდევ ერთხელ აქ ბერუაშვილმა, თუმცა კიდევ ერთხელ ვერ მოახერხა. ბურთის ჩაგდება, კიდევ ერთიც და ბერუაშვილს. ესეც არაზუსტი. სამწუხაროდ სამჯერ გაუცუდა თესევს ფორვარდს შეტევა, თუმცა აი ნახეთ ჩვენ რომ ერთი ცდიდან შეძლო ამ შემთხვევაში რუსთაველთა ხმელიძე იყო. კი. ლევან ხმელიძემ მოპოვება ორი ქულის 36-ით 35. ხიზანიშვილი ბურთით, რომელმაც ეს მოულოდნელად ესროლა სამიანი, პრინციპში დრო გადიოდა და ამის მიზეზი სწორედ ეს იყო და ვერ შეძლო ბოლო წამზე სამიანის ჩაგდება, აქ სწრაფი შეტევა, თუმცა ამჯერად ვეღარ მოახერხეს რუსთაველებმა. კვლავ ხმელიძე იყო შეტევაში ამ შემთხვევაში, აქ ხიზანიშვილი პასი უკან კოხრეიძე სამიანი გაუწუდა ხორცნა კოხრეიძეს, მოხსნა ბურთი იქ ჩაჩანიძე გახდა ეს კალბურთელი და არწივიძე უკვე პოზიციურ შეტევას ამზადებს რუსთაველთა შესრულებით. ძალიან კარგი პასი, თუმცა დაიკარგა ბურთი, მაგრამ არა, საბოლოო ჯამში ლურთავს დარჩა ბურთი. ძალიან კარგი შეტევა. ხედავთ 4 ნომერი რუსთაველთა შემადგენლობაში, ზურაბ მაჭავარიანი, მისი ორქულიანი. შედეგად 3 ქულით წინაა რუსთავი. რუაშვილი, ხიზანიშვილი, ორქულიანი, ზუსტია ხიზანიშვილი 36-ით 27-28. არ გვითქვამს თუ არ ვწები ხუთეულების შესახებ, თქვა მაინც ბერუაშვილი, ხიზანიშვილი, ჩქარეული, ბერუაშვილი და ჩიტაშვილი, არა უბრალოდ კოხრეიძე, ბერუაშვილი ორჯერ თქვი თუ არ ვწები. თესევს ხუთეულში რაც შეეხება რუსთავს, აქ ჩაჩანიძე, არწივიძე, ტუჯანი, ხმელიძე და მაჭავარიანი არიან სასტარტო ხუთეულში, მეორე ტაიმის სასტარტო ხუთეულში და აქვე პირველი ცვლილება მაისურაძე გამოდის. სulis მიხეილ ბერუაშვილს, კი ბატონო. ნაცვლად. ასევე გიორგი, მოდი ვთქვათ წინა შეხვედრებზეც, რომელიც სამ ტურში ჩატარდა, ნახოთ ამ შეტევას თვალე მივადევნოთ. ტური დაიწყო გუშინ 30 მარტს და ორი მატჩი ჩატარდა ბათუმსა და ქუთაისში. ბათუმში ჩავიდა ჩემპიონატის ლიდერი არმია და დაამარცხა ადგილობრივი ბათუმი 110-87. ტუჯანის ზუსტი ორი ქულა. ზუსტია ტუჯანი. ქუთაისში გაიმართა ასევე მეორე შეხვედრა გუშინ, სადაც ესტეუ ჩავიდა და ქუთაისმა დამაჯერებლად 91-54 დაამარცხა მეტოქე. ტურის დანარჩენი შეხვედრები გაიმართა დღეს თბილისში სპორტის სასახლეში. ოლიმპმა დაამარცხა დინამო 92-54. აღსანიშნავია, რომ ამ შეხვედრაში ითამაშა გიორგი ცინცაძემ, საქართველოს ეროვნული ნაკრების წევრმა და მოიპოვა 11 ქულა. ძალიან კარგია, რომ ტრავმის შემდეგ, რაც მიიღო გიორგიმ ლიტვაში ევროპის ჩემპიონატზე, დაუბრუნდა მოედანს და აქტიურ კალათბურთს და კიდევ ერთი მატჩი, რომელიც ამ შეხვედრის წინ გაიმართა, ეს გახლდათ შსს აკადემიასა და სამედიცინო უნივერსიტეტის დაპირისპირება. შსს აკადემია მეტოქე დაამარცხა 83-58. როგორც ჩანს, ყველა თამაში თითქმის უბრძოლველად ჩატარდა და ერთი გუნდი ახერხებდა დიდი ანგარიშით გამარჯვებას, განსხვავებით ჩვენი მატჩისგან, სადაც დაძაბული გარეული ფარქვეში ჯარდება მეცინაამდეგ ჩაჩანიძე იღებს მორიგ პერსონალურ შენიშვნას. ლევან ჩაჩანიძე პირველი პერსონალური შენიშვნა. პირველი ყოფილა, პირველი მისთვის, რაც შეეხება
ვახტანგ ჩქარეულს, რომელსაც 12 ქულა აქვს დღევანდელ შეხვედრაში, ის შეასრულებს 2 საჯარიმო ტყორცნას. პირველი ზუსტია 38-42. ჩქარეულმა 12-დან 12-ვე ქულა აიღო პერიმეტრიდან 4 სამქულიანი გამოიყენა პირველ რაიმში. რა თქმა უნდა. 42-39 პლუს 3 რუსთავს და ბურთით რუსთაველი კალათბურთელები არიან. ახლა რა შეტევა შემოგთავაზებენ ისინი, მაჭავარიანი, ტუჯანიზე ძალიან კარგი გადაცემა იყო მართლაც რომ ტუჯანი რომელიც ყველაზე აქტიურია თავისი გუნდის შემადგენლობაში და შედეგიანიც ამასთანავე. ბაქრაძე რომელიც პირველ ტაიმში თქმის არ გამოჩენილა. შეიძლება ასე ითქვას, კი თუ არ ვშტები. არ გახლდათ აქტიური ბაქრაძე, თუ არ გამოგჭა ისი მონაწილეობით შეიძლება გადაწყვიტა მაინც ამ შემთხვევაში ზურაბ მაისურაძე გახდა ეს კალათბურთელი. საერთოდ გახდა რუსთაველთან მორიგიერიში მაჭავარიანი იქით გაგრძელდა შეტევა საბოლოო ჯამში ჩაჩანიძე 10 ნომერი არაზუსტი შეტევის შემდეგ მიიღო მეორე პერსონალური დაცვაში ბაქრაძე ბურთით თავად შეუტია, თუმცა ტუჯანისთან დუელი საბოლოო ჯამში დასრულდა, იმით რომ ტუჯანი ტალბა მიიღო მესამე 4 გუნდური ჯარიმა რუსთავს. პერსონალური შენიშვნა 4 გუნდური რუსთავს და რა თქმა უნდა საჯარიმო ხორცნები, რომელსაც შეასრულებს 31 ნომერი გივი ბაქრაძე. TSU-ს გამოცდილი კალათბურთელი არაზუსტი სამწუხაროდ TSU-სთვის და მისთვის არაზუსტი ეს ხორცნა ბაქრაძის აქტივში ჯერჯერობით ქულა არ არის დღევანდელ შეხვედრაში. პირველი ქულა მოიპოვა გივი ბაქრაძემ ამ მატჩში. 14 ქულა აქვს TSU-ში ვახტანგ ჩქარეულს, 11 ქულა არის დავით ხიზანიშვილის აქტივში. 9 ქულა აქვს ჭიტაშვილს. დაჯარიმდნენ მაჭავარიანის წინააღმდეგ და უკანასკნელი შეასრულებს 2 საჯარიმო სროლას 4 წუთი 38 წამირჩება მესამე პერიოდის დასრულებამდე 4 ქულით არის წინ რუსთავი. აქ ძალიან ცუდად ესროლა პირველი საჯარიმო მაჭავარიანმა, ხოთ შეძლებს თუ არა მეორეს როლის გამოყენებას. სუსტია მეორე და 5 ქულით დააწინაურა მაჭავარიანმა თავისი გუნდი. პრინციპში ეს 5 ქულიანი სხვაობაც კი ძალიან იშვიათი იყო პირველ პერიოდში. ესე გაქცევა მოაწყო, შეგვიძლია ვთქვათ რუსთავმა. 6 ქულით იგებენ მესამე პერიოდს რუსთაველი კალათბურთელები. საინტერესოა მართლაც TSU თუ ასე გააგრძელა, რა თქმა უნდა TSU ვერაფრით ვერ მოახერხებს მატჩში გარდატეხის შეტანას, რაც აუცილებელია ახლა ბუნებრივია. დღევანდელ შეხვედრაში და პირველ წრეში ჭირდება გამარჯვება, რა თქმა უნდა. თუმცა გამარჯვება ასევე ჭირდება რუსთავს, ამდენ იქიდან რომ გუნდს ერთ-ერთი მოგება აქვს სეზონზე. უკვე +7 7 ქულით გადის წინ რუსთავი. 7 ქულა აქვს, მე მგონი ასეთი დიდი წყობა არ ყოფილა ჯერში. არა, არ ყოფილა. დღევანდელ შეხვედრაში 7 ქულა უკვე პატარა ამბავი არ არის. ხიზანიშვილი არაზუსტია, არწევიძე ხსნის ბურთს და თავად გადადის კარაბული, ხმელიძე ჯარიმა შეტევაში. უბრალოდ გარბენი მანამდე. თუმცა მე ჯარიმაც იყო პრინციპში. 47-40 ანგარიში 3 წუთი 52 წამი მესამე პერიოდის დასრულებამდე და წუთშესვენება.
სუპერლიგის მატჩებს წარმოგიდგენთ ევროპა-ბეთი. ბაჩო არწუს. ბაჩო თამაშობ გულს. კაცო ორი ზემოდან მოყვებით და იქაჭა იქ ამიდან ჩააბედი. წინიდან ეთამაშა და უკანა გასტრაფოს. ხო, რა, ვიღაცა გასტრაფოს. ტრაფას დავით. მას ვერდე, მას მაშას განახდება მატჩი რამდენიმე წამში ხედავთ 7 ქულა სხვაობა 47-ით 40 წინ რუსთაველი კალათბურთელები არიან შერმადინი დაბრუნდა მოედანზე მისი ნამდვილ ჯარიმდება ამ შემთხვევაში დავით გუგავა იღებს მორიგ პერსონალურ შენიშვნას სოსო შერმადინი კი შეასრულებს ორ საჯარიმო ტყორცნას დავით გუგავა მეორე პერსონალური შერმადინი 41-ით 47 42-ით 47 სამი ქულა შერმადინის აქტივში ჯერჯერობით ქულათა მარაგით ვერ გამოირჩევა დღეს სოსო შერმადინი ზურა მაჭავარიანის ორი ქულა ვიხილეთ 10 ქულა არის უკვე ამ კალათბურთელის აქტივში 49-42 3 წუთზე უდრავ მეტი რჩება მატჩის მესამე მეოთხედის დასრულებამდე მიხეილ ბერუაშვილი სამქულიანი ზონიდან კვლავ მას მიუვიდა ბურთი ჩკარეულის პასის შემდეგ კვლავ ბერუაშვილს ძალიან არაერთი ესეთი სროლა გაუწუდა დღეს ბერუაშვილს რამდენიმეჯერმე ვიხილეთ ჩვენ შეტევაში ბერუაშვილი თუმცა მას ჯერ კიდევ აქვს შანსი იმისა რომ დღევანდელ შეხვედრაში პირველი ქულები აიღოს ვნახოთ შეძლებს თუ არა ამას ჯერჯერობით ვერ ახერხებს ბერუაშვილი ხედავთ იქვე შერმადინი ორივე საჯარიმო გაუწუდა ბერუაშვილს არა და რამდენჯერ ისროლა გვახსოვს ჩვენ ამ კალათბურთელისგან ძალიან კარგი თამაშებიც აქ კი უწყნარ სიტუაციაში გარბენი შეცდომა მაჭავარიანი შეცდა ნახოთ 7 ქულა სხვაობა საინტერესოა ძალიან რუსთაველები ახერხებენ ჯერჯერობით და იდარჩუნებენ აი ამ უპირატესობას აი როგორც იქნა მიხეილ ბერუაშვილმა პირველი ორი ქულა მოიპოვა გუნდურ შეხვედრაში მედია გამოასწორებს იგი სროლას და აი ეს ორქულიანი დაეხმარება უკეთესად თამაში რუსთაველები არიან ბურთით უჭირთ გათამაშება აქ მაჭავარიანი ითხოვს ბურთს რომელიც სრულიად მარტო იყო საბოლოოდ ჯარიმა შერმადინზე უბრალოდ შერმადინი ჯარიმდება სოსო შერმადინი მეორე პერსონალური შენიშვნა ჯარიმდება შერმადინი რუსთაველები განაახლებენ შეხვედრას არაბული შემოიტანა ბურთი მან უკვე და დავით არწივიძე ხედავთ 7 ნომერი რუსთაველის შემადგენლობაში ხმელიძე აიქ რა უცნაური გადაწყვეტილება და ბაქრაძე ზუსტია გივი ბაქრაძე რომელმაც პირველი ზუსტი შეტევა მის შესრულებით მანამდე მას ჰქონდა ერთი საჯარიმო ტყორცნა აქ ამ რასაც დაამატა ეს ორქულიანი აქ ბერუაშვილი ჯარიმდება არაბულის წინააღმდეგ ბრძოლაში არაბული შეასრულებს ორ საჯარიმო ტყორცნას 59-46 3 ქულა სხვაობა ჰაერივით ჭირდებათ რუსთაველებს აი ამ საჯარიმოების მოთავსება აქ კი ტალბა ტუჯანი ტალბა ბრუნდება მოედანზე სულისის 14 ნომერს დავით გუგავას არაბული ასრულებს ორ საჯარიმო ტყორცნას ზუსტია პირველი 50-ით 46 ნახოთ
ორიდან ერთი მოათავსა არაბულმა, შერმადინმა მოხსნა ბურთი და ბაქრაძე გადავიდა მეტოქის მოედანზე, ორქულიანია თუ ჩავარდა, არა ზუსტი. თუმცა ეგ ბეროაშვილმა მოაბრუნა ბურთი შეტევაში, თავად შეუტია. ჩაითვალა, რა თქმა უნდა, ეს ორქულიანი და პლუს ერთ საჯარიმო ყორცნას შეასრულებს ვასილ ბეროაშვილი. შესანიშნავად ითამაშა ბეროაშვილმა ამ ეპიზოდში. ლამაზადაც გამოვიდა თამაში განმეორებით. ნახოთ აი განმეორებით. რთული ბურთი ჩააგდო ნამდვილად. რაც თავარია საჭირო. კი, ორთავ ბრძოლაში შევიდა. ნახოთ 40 და ჩავარდა 50. კი ბატონო, ქულა, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ის შვიდკულიანი ჩამორჩენა აღმოფხრილია. ჩაჭრა ბურთი აი ეგ ბეროაშვილმა, თუმცა ოდნავ ასე ვთქვათ ცოტა დააკლდა იმისთვის რომ საბოლოოდ მოეპოვინა ეს ბურთი. ბაკაშვილი მოედანზეა გამოსული ამ დროს ხედავთ ჩვენ ბაკაშვილი იქით ხმელიძე შერმადინი გამოთქვავს მოყოფილებას, მეაჩნია რომ ბურთზე თამაშობს, თუმცა ჯარიმდება მორიგი პერსონალური შენიშვნით. სამქულიანი არაზუსტი, თუმცა იქვეა ტუჯანი ტალბა. გაუცუდა შეტევა ჩაჩანიძეს. კარგად ითამაშა შერმადინმა პირველ ეპიზოდში, თუმცა ვეღარ შეძლო თავის შეკავება და ხაზი დააბიჯა შემდეგ ბურთიანად ფეხი, რაც ნიშნავს იმას, რომ რუსთავს დარჩება კვლავ ბურთი. უკვე მესამეც და ამ შეტევაში ხმელიძე ძალიან კარგი შესვლა ვერ ჩააგდო, სწრაფი შეტევა თუ გამოვა, ჩიტაშვილი აბრუნებს ბურთს უკან ბერუაშვილი, თავამაიშვილი, გარბენი თავამაიშვილი, რომელიც პირველად გამოჩნდა დღევანდელ 9 ნომერი მართლაც პირველად გამოვიდა მოედანზე. ეს კი ჩიტაშვილია თქვენს ეკრანებზე. 9 ნომრით თემურ თავამაიშვილია მოედანზე გამოსული. თესეულ შემადგენლობაში რა თქმა უნდა. აქეთ ხედავთ რომ ბეროაშვილი ამზადებს კიდევ ერთ ძალიან ახალგაზრდა კალათბურთელს, საინტერესოა 21 ნომრით ეს გახლავთ მეოთხე პერსონალური შენიშვნა ერეკლე ლორდკიფანიძე, რომელიც სულ რამდენიმე წამში გამოვა მოედანზე. არაბულმა შეძლო გამოიყენა პირველი საჯარიმო, ვერ შეძლო მეორეს გამოყენება. 51-59 ბოლო წუთი წავიდა პირველი პერიოდის ბერუაშვილი, რომელმაც აშკარად გამოასწორა თამაში ბოლო წუთებში. ჩარეული ბაქრაძე შეუტია ბაქრაძემ დაუტოვა უკან სამიანი გაუშვა ბერუაშვილი, მაგრამ არაზუსტად. ბაკაშვილმა ბურთი უნდა მოიცილოს ხარ, ამიტომ არა, თავად ძალიან კარგად გაირკვა სიტუაციაში ამ შემთხვევაში ბაკაშვილი დაუტოვა ბურთი იქ ხედავთ ჩვენ რომ ჩაჩანიძე გახლდათ პერიმეტრზე, მაგრამ არც ეს შეტევა გამოდგა ზუსტი. ჯარიმდება ამ შემთხვევაში ჩქარეული, ხიზანიშვილი, არა ჩქარეული ჯარიმდება. ხმელიძის წინააღმდეგ ბრძოლაში. აი აქ კი არაბული გადის მოედნიდან, ცulis მას 21 ნომერი. ერეკლე ლორდკიფანიძე, რომელიც სულ რაღაც 16 წლის არის. ახოთ საინტერესოა ეს ახალგაზრდა, ძალიან ახალგაზრდა კალათბურთელი თავს რითი გამოიჩენს. ჩიტაშვილი ბოლო წამები მესამე პერიოდში თავად შეუტია ჩიტაშვილმა, გაიარა ყველა და ყველაფერი. რა თქმა უნდა. ბოლო წამი იყო და გაცილებით ყურადღებით უნდა ეთამაშათ რუსთაველ კალათბურთელებს. 52-51 ერთი ქულა რუსთავი წინ არის.
გინდა თამაში. ითამაში ევროპა ბეთის ონლაინ ტოტალიზატორი. ევროპა ბეთი. შენი თამაში. ტრანსლაციის სპონსორია ტოტალიზატორი ევროპა ბეთი. ბაქრაძე ხიზანიშვილი უკან ბაქრაძესთან კვლავ გაითამაშა. ძალიან რთული პოზიციიდან უცნაურად ხორცნა, თუმცა არა ზუსტად. ნახოთ, ძალიან საინტერესო ბოლო მეოთხედი გველის წინ. სამქულიანი ზუსტია ამ შემთხვევაში ზურა მაჭავარიანი სამქულიანი აი ამ კალბურთელის შესრულებით 13 ქულა არის მის აქტივში დღეს. აქვე ვთქვათ რომ შედეგიანობით დღეს 17 ქულით ლიდერობს ორივე გუნდში ტუჯანი ტალბა. 14 ქულა აქვს თესეულში ვახტანგ ჩქარეულს. ტალბა კვლავ ზედიზედ მეორე სამქულიანი ჩააგდო ლორდ კიფანიძემ ჩაითვალა ეს ბურთი რა თქმა უნდა, თუმცა იქ ჯარიმა დაფიქსირდა ამასთანავე შეტევაში იმის შემდეგ რაც ჩააგდო ეს ბურთი მელიძე ბურთი ჩაითვალა რაც თავარია ამ შემთხვევაში და მნიშვნელოვანი რუსთაველთათვის 7 ქულა აქვს სხვაობა. ბაქრაძე, გარბენი. ორი გარბენი თესეუს ეს რა თქმა უნდა ხრიდან. ესეთ დროს თითოეული შეტევა, თითოეული ესეთი ნიუანსი ძალიან ბევრს ნიშნავს. ნახოთ რუსთაველები შეძლებენ თუ არა ეს მეტოქის არა, ესეთი ყურადღებობა მაინც არ შეიძლება რა თქმა უნდა, საოცრებებს ჩადის ხიზანიშვილი საბოლოო ჯამში მაინც გააკეთა ის, რაც ალბათ აი ამ მომენტში ყველაზე კარგი გამოსავალი იყო სიტუაციიდან, 2 ქულა და პლუს საჯარიმოს შეასრულებს 14 ნომერი. დავით ხიზანიშვილი. ზედიზედ 2 მოხსნაც წაამატა თავის აქტივს.
58-ით 53 საჯარიმო ვერ გამოიყენა ხიზანიშვილმა და პრესინგი თუმცა კარგად ამოიტანეს ბურთი რუსთაველებმა ხმელიძე კარგი შესულა ჩავარდა ზუსტი ორქულიანი ვხედავთ რომ რუსთავი არაფრის დათმობას არ აპირებს და არ აპირებს ლიდერობის დათმობას რუსთავარია არ ჩავარდა ხიზანიშვილს ეს ნატყორცნი ბურთი კალაჩი მაჭავარიანი მეტოქის ამწამიან ზონაში ტალბა ოდნავ დააკლდა ეს ჩავარდნილიყო თესეუ უფრო რთულ სიტუაციაში აღმოჩნდებოდა ჩიტაშვილი თავად შეუტია ოზებნა იქ ხიზანიშვილი არაზუსტია დაიკარგა ბურთი საბოლოოდ ჩიტაშვილმა მაინც მოახერხა ბურთის შენარჩუნება საბოლოოდ აი ნახოთ ხმელიძე მეოთხე პერსონალური შენიშვნა ეს ესეთი იქცია კი ფერბურთი ვახსენეთ და გიორგი მიულოცოთ ჩვენს 17 წამლთან ნაკრებს წარმატება რომელიც მიაღწია ჩვენმა ბიჭებმა დღეს დაამარცხეს უკრაინის ნაკრები 1-0 და ძალიან დიდი წარმატება არის ქართული სპორტის ქართული ფეხბურთის რომ საქართველოს ნაკრები ითამაშებს ევროპის ჩემპიონატზე რომელიც სლოვენიაში გაიმართება 8 საუკეთესო ნაკრებში მოხვდა ჩვენი გუნდი და უკან მოუტოვა ქვეჯგუფში ისეთი გრანდები როგორებიც არიან ესპანეთი და ინგლისი და ასევე რა თქმა უნდა უკრაინას ეს რაც შეეხებოდა ჩვენს მილოცვას ფეხბურთელებისადმი აკი ფეხბურთი ვახსენეთ რა თქმა უნდა ძალიან კარგი წარმატებული დღე გამოდგა ქართული სპორტისთვის დღევანდელი დღე მაჭავარიანს გაუცუდა ნატყორცნი ბაქრაძემ გადაარჩინა ბურთი კი მოაბრუნა ბურთი თამაში ჩიტაშვილი თავად შეუტია იქ კალაძე არის ბადე გასასწორებელი 60-57 ძალიან არ უნდა არც ერთ გუნდს წაგება რაც ამას გამოიწვია ის რომ მთელი თამაში დაძაბულად მიმდინარეობს არ არის მაინც და მაინც შედეგიანი თამაში თუმცა არის ძალიან დაძაბული მართლაც არის ორივე გუნდი სწრაფის გამარჯვებისკენ და ჭირდება ბაკაშვილი თავად შეუტია ძალიან გაბედულად მოახერხა ეს ყველაფერი რატი ბაკაშვილმა მოიპოვა 2-2 ქულა 60-ით 62-57 ბაქრაძე დაკარგა ბურთი ბაქრაძემ მაგრამ თავადვე შეინარჩუნა შემდგომ აკეთ ზუსტია მეოთხე სამქულიანი და 20 ქულა უკვე ჩქარეულს დღევანდელ შეხვედრაზე ძალიან საჭირო სამქულიანი იყო ეს გუნდისთვის აუცილებელი ჰაერივით ორმაგი დაცვა იყო ნახოთ მაჭავარიანი გუგავა კარგი გადაცემა თუმცა გუგავამ ვერ შეინარჩუნა ბურთის შემდეგ კოხრეიძემ პრინციპში უნდა ითქვას რომ ბურთი რჩება რუსტავს მხოლოდ 2 ქულა სხვაობა 5 წუთი 51 წამი შეხვედრის დასრულებამდე შეხვედრის ძირითადი დროის დასრულება შეიძლება ასე ვთქვათ არაფერია გამორიცხული დღევანდელ შეხვედრაში მატჩი ისეთი სცენარით მიდის წლევანდელ ჩემპიონატში ჯერ დამატებითი დრო არ დანიშნულა რამდენადაც მახსოვს შეიძლება ვცდები ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი ხანია ფრედ არ დასრულებულა თამაშის ძირითადი დრო კი მე მგონი იყო თუნდაც ზუსტად ვერ ვიხსენებ ნუ ყოველ შემთხვევაში ასე თუ ისეა ხშირი რა თქმა უნდა კალათბურთში არ არის დამატებითი დრო ჩქარეული კიდევ ერთი სამიანი ამჯერად ვერ ჩააგდა ოდნავ დააკლდა ეს ზუსტად ჩქარეულს ხიზანიშვილი იღებს პერსონალურ შენიშვნას ხიზანიშვილი მეორე პერსონალური შენიშვნა პრესინგი თავს მოედანზე ხედავთ ესეუს კალათბურთელების შესრულებით დაიძვრინა თავი ბააკაშვილია ეს კალათბურთელი მეტოქის ნახევარზეა უკვე სამწამიან ზონაში და შეტევაში ჯარიმა კოხრეიძე სხედავთ თქვენს ეკრანებზე კოხრეიძემ ამ შემთხვევაში ზუსტად დაიცვა თავი 4 გუნდური ჯარიმა რუსტავს ზუსტად მოახერხა
დაცვაში პოზიცია კარგად შეარჩია. ორივე გუნდი თამაშობს პრესინგს. ახლა საინტერესო ეპიზოდია ძალიან. 5 წუთზე ოდნავ მეტი რჩება შეხვედრის ძირითადი დროის დასრულებამდე. ბაქრაძე ამ მომენტისთვის ორი გამთამაშებელია თესეუს შემადგენლობაში. ბაქრაძეს ჰქონდა ამ ხიზანიშვილი ზუსტია. სამი გოლა დავით ხიზანიშვილი. დაწინაურდა თესეუ. თუმცა ისევ რუსთავი გადის წინ. მომენტალურად ეგრევე სწრაფი იერიში. დავით გუგავა ორი გოლა. გუგავას ორქულიანი ვიხილეთ 64-63. ჩიტაშვილი შესანიშნავი საოცარი ბურთი ჩააგდო. ძალიან მაღალი ტრაექტორიით გაუშვა ბურთი და ჩავარდა, რაც თავარია. 65-64 კი კვლავ ერთი კული წინ თესეუ და აქვე ჯარიმა დაცვაში. ჩიტაშვილი ჯარიმდება. სამი გუნდური აქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს 4 რუსთავს. აქ ხმელიძე შემოვიდა მოედანზე. გუგავას ნაცვლად რუსთავთა შემადგენლობაში. ტუჯანი ბურთით დაუტოვა არწივიძეს. ორქულიანი არაზუსტია, ფარქვეშ კოხრეიძე ხსნის ამ ბურთს თავად გადადეს მეტოქის მოედანზე. ხიზანიშვილთან გაითამაშა, მაგრამ შეტევა ვერ დაასრულა. და შანსი რუსთავს კვლავ რომ დაწინაურდეს ეს გუნდი დღევანდელ შეხვედრაში. ქულით იგებს თესეუ. არწივიძე იქით ხედავთ ჩქარეული იღებს შენიშნას ცხარობს ძალიან ნუგზარჭეიშვილი. როგორც ყოველთვის ემოციურად ადევნებს თავ. ემოციური კი ბატონო ემოციური გახლავთ თესეუს თავარი მწვრთნელი. არწივიძე ბაქრაძე ეთამაშებოდა არწივიძეს კარგად აუარა გვერდის შემდეგ მაჭავარიანი არ ესროლა ალბათ სროლა უფრო იყო საჭირო ამ შემთხვევაში და ნუ გავიდა დრო დაიკარგა ზუსტი შეტევის შანსი 65-64 3 წუთი ნუ 4 წუთი რჩება თამაშის დასრულებამდე ბაქრაძე რომელიც პირველ ნომერზე თამაშობს ამ მომენტისთვის გადაიტანა ჩიტაშვილზე ბურთი შემდეგ კოხრეიძე აი სამ კალბურთელს საკმაოდ კარგად შეუძლია ბურთის ტარება ჩიტაშვილი ხიზანიშვილი რომელმაც კიდევ ერთი სამქულიანი გაუშვა არაზუსტად 3 წუთი და 35 წამი ახოთ ბოლო წუთები მატჩისა საინტერესოა ძალიან ვიხილავთ დამატებით დროს ხმობილ შეხვედრაში ტუჯანი აქეთ ლორდ კიფანიძე არწივიძე ძალიან კარგად საბოლოოდ არაზუსტად ჩიტაშვილი თავის თავზე აიღო ჯარიმა რა თქმა უნდა ჯარიმა ძალიან ცოტა ხანს დატვირთა ნუგზარჭეიშვილმა დღევანდელ თამაში თორნიკე ნინიაშვილი რაც ცოტა გასაკვირია გუნდის ერთ-ერთი ლიდერია ნინიაშვილი და შესაძლებელია სრულად არ არის იგი დღეს მზად ფაქტია რომ დატოვა ანუ სკამზეც არ არის ის ალბათ არის რაღაც მიზეზი შეიძლება ჯანმრთელობა არ უწყობს ხელს ხმობილ შეხვედრაში ფაქტია რომ ის არ ყოფნაში ჯერჯერობით როგორც ხედავთ უჭირს თესეუს თამაში სასროლი ჯარიმები რადგან ამოწურა თესეუმ ლიმიტი ისევე როგორც რუსთავმა პირველი არაზუსტია არა და საჭიროა რა თქმა უნდა აუცილებელია სამი ქული წინა თესეუმ მაშინ როცა რამდენი ორივე გაუცუდა არწევიძის კი ბატონო 7 ქულა იყო სხვაობა გუნდებს შორის თუმცა ბოლოს მაინც თესეუ უახერხა თესეუმ აღბურთვა ეს 7 ქულიანი გამორჩენა საფოლოდ კარგად ითამაშა ჩიტაშვილმა ნუ პასი ვთქვი მე თუმცა თუ ასე დაასრულებდა ალბათ არავინ იქნებოდა წინააღმდეგი აქ კიდევ პრესინგი კარგად გამოიტანეს
მოასწრეს გადატანა და ეს ორი მოასწრეს კი. მაშინ როცა ამ პრესინგს ახორციელებ, აუცილებლად უნდა მოახერხო და ართვა ბურთი მეტოქეს წინ თუ გამოიტანეს, იქ უკვე უეჭველი ორი ქულა შეიძლება ითქვა 79-66+3 თესეუს. ჩიტაშვილი, ხიზანიშვილი, ესროლა სამიანი ჩააგდო. ძალიან მნიშვნელოვანი სამქულიანი იყო ეს შემთხვევაში. პროაქტიურად უნდა ეთამაშა. ზედიზედ მეორედ სამქულიანი. ბოლო 2 წუთი აუჩით ვარსები. აწევიძე უპასუხებს სამქულიანით. კი ბატონო. 72-69. კი, გაცოლეს სამქულიანები გუნდებმა და კვლავ შეუნარჩუნეს ინტრიგა დღევანდელ შეხვედრას. 2 წუთი რჩება შეხვედრის ძირითადი დროის დასრულებამდე 72-ით 79 სამი ქულა სხვაობა გუნდებს შორის გაუცუდა შეტევა ჩიტაშვილს ორჯერ ზედიზედ და შანსი ეხლა რუსთავს. ნახოთ. საჭიროა სამქულიანი. ერთი სამიანი ჩააგდო. 72-ით 72 ძალიან დაიძაბა ბოლო. დავით არწევიძე 15 წამი თამაშის დასრულებამდე. დრო არის ძალიან ცოტა. ანგარიში თანაბარი, ნახოთ, აბა რას იზავს თესეულ. აკრაძე კიდევ ერთი სამიანი აქ შესანიშნავად თამაშობს. ახალგაზრდა კი ერთდროულად ლორდ კიფანიძე, ნახოთ ფაქტია რომ მან გაცილებით მასზე გამოსtildeილ ბაქრაძეს დაუფარა ამ შემთხვევაში სამქულიანის დაფარება, არც თუ ისე ხშირია კალალბურჩი, ესეთი რამ. ნახოთ ძალიან ახლოს არის რუსთავი. არწივიძის შესანიშნავი ჩვენება და დადებით შედეგთან. ნახოთ წინ ჯერ კიდევ მთელი წუთი და 7 წამია. ხმელიძე ასრულებს ორ საჯარიმოს, ძალიან მნიშვნელოვანია საჯარიმოები. ჩააგდო პირველი. დაწინაურდა რუსთავი. ქულას იგებს. ბერუაშვილის გუნდი უკვე ორ ქულას იგებს ბერუაშვილის გუნდი და სულ მალე დაიწყება შეხვედრის ბოლო წუთი. ნახო ძალიან მნიშვნელოვანია ეს შეტევა ჩიტაშვილი. ალბათ არ იჩქარებს. ჩქარეული შევიდა სამწამიანში ჯარიმა. მაჭავარიანი იღებს ორ საჯარიმო იღებს შენიშვნას. ორ საჯარიმოს შეასრულებს შეხვედრის ყველაზე შედეგიანი კალალბურთელი. 23 ნომერი თქვენს ეკრანებზე. ვახტანგ ჩქარეული. ზუსტია პირველი. 74-73, 53 წამი რჩება თამაშის დასრულებამდე. ზუსტია მეორეც თანაბარი ანგარიში 53 წამით ადრე და პრესინგი თესეულ შესრულებით და გამოძურა რუსთავი ამ პრესინგიდან და უკვე პოზიციური შეტევა. მაჭავარიანი ჩქარეული იღებს პერსონალურს. მეოთხე პერსონალური შენიშვნა. მეოთხე ჯარიმა ჩქარეულს, მეოთხე შენიშვნა. საჯარიმოებს კი ასრულებს ზურა მაჭავარიანი, ზუსტია პირველი, ქულით დაწინაურდა რუსთავი. ზუსტია ეს ყორცნაც ზუსტია. ეხლა ჩაიხვება. ძალიან საინტერესო სიტუაცია. 24 წამი ჩიტაშვილი. ბაქრაძე ჩიტაშვილი არ ჩქარობს, ორი ქულით არის წინ რუსთავი, ჩიტაშვილი შევიდა ვერ ჩააგდა. გაუცუდა ლიდერს შეტევა. ნახოთ ძალიან ახლოს არის რუსთავი. არ უნდა იჩქაროს სეზონზე რუსთავულმა კლუბმა. ხმელიძე მეორე გამარჯვებასთან ძალიან ახლოს. 17 წამი. სუფთად უნდა დადგნენ აქ თესეუს მოთამაშეები დაცვაში, სროლის დროა უკვე. ტალბა ძალიან კარგი კომბინაცია, მართლაც რომ ძალიან კარგი. 78-74+4 რუსთავს 9 წამი დარჩება თესეუს. ურთულეს სიტუაციაში არის თესეუ, ხედავთ 9 წამი 2 მეათედი მატჩის ძირითადი დროის დასრულებამდე. სუპერლიგის მატჩებს წარმოგიდგენთ ევროპა-ბეთი.
აი ნახოთ განმეორებით ძალიან კარგი კომბინაცია რომელიც რუსთაველებმა გაითამაშეს და ზურა მაჭავრიანის 4 ქულა მორიგი 2 ქულა ვიხილეთ 4 ნომერი რუსთაველთა შემადგენლობაში ასევე შეგახსენებთ რომ ტრანსაციის სპონსორი გახლავთ ტოტალიზატორი ევროპა ბეთი ხედავთ საკალათბურთო კლუბ რუსთავის სკამი ეს კი თესეულ გახდათ მანამდე ეს კლუბ რუსთაველები მაჭავარიანი არწივიძე ტუჯანი ეს კი ნუგზარჭეიშვილი ძალიან ბევრი ინერვიულა თესეულს თავმოწმებულად გონდა შეხვედრაში ნახოთ ძალიან რთული ამოცანის წინაშე დგას თესეუ აუცილებელია სწრაფი სროლა და შემდეგ ჯარიმა ბერუაშვილი არ ჩავარდა დამთავრდა დაიკარგა ეს თამაში გაიმარჯვა რუსთავმა ნახოთ აი აქ 18-74 ეს ბოლო ბურთი არ ჩაითვალა რუსთავმა მოახერხა და დაამარცხა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი მოიპოვა თავისთვის მეორე გამარჯვება წლევანდელ ჩემპიონატში ძალიან დაძაბული და საინტერესო შეხვედრა ვიხილეთ მაშინ დასრულდა დღევანდელი მატჩი შეგახსენებთ რომ ტრანსლაციას უძღვებოდნენ გიორგი პავლიაშვილი და გიორგი ჭანეშვილი მომავალ შეხვედრამდე დიდი მადლობა ყურადღებისათვის მომავალ შეხვედრამდე